მარნეულის რაიონის სოფელ ქურთლარში პანიკა ადგილობრივებს ესმით ხმა ხედავენ ფიგურას, რომელიც მათი მტკიცებით არც ადამიანს გავს და არც ცხოველს. ეს პირველი შემთხვევა არ არის, მანამდე ამ თემაზე ორი სხვა სოფლის მოსახლეობაც საუბრობდა. კოდა კუმისი და ახლა უკვე მარნეულის რაიონის სოფელი ქურთლარი. ადგილობრივი მოსახლეობა სოფელში უცნაური პირის გამოჩენაზე საუბრობს. ადგილობრივებს უჭირთ მისი გარეგნობის აღწერა, რომელიც მათ თითქმის ყოველ ღამით აშინებს. ყველამ დაინახეს თავის ახე ვერაფერი, მაგრამ აი ეს თავის ხრებიდან აი ფეხმუხლებამდე სულ დავინახე, იმიტომ რომ გარეთ იყო დანარჩენილი და ბუჩქებში. ჩვენ დაბლას ვეძებდით ისეიდან ვერთმეც რასაკეთებთ. შავ ტანსაცმელში გამოწყობილი არსება, რომელიც 4 ფეხზე დიდი სისწრაფით დარბის, სოფელში ზედიზედ რამდენიმე ადამიანმა ნახა. მათ დახმარებისთვის სამართალდამცავებსაც მიმართეს, თუმცა ამ დრომდე უცნობია სოფლის უცნობი სტუმრის ვინაობა. ადგილობრივები ფიქრობენ, რომ უცნაურმა არსებამ ბინა სწორედ ამ სახლის სარდაფში დაიდო. სახლის, სადაც უკვე 15 წელია აღარავინ ცხოვრობს. სოფლის მოსახლეობა იმასაც ყვება, რომ სარდაფიდან ღამით უცნაური ხმები გამოდის, ამიტომ სახლთან მიახლოების ეშინიათ. ანჯრებს ამტრევს რაღაცები და ჩვენთან ეგეთი რაღაც არ მომხდარა. მაგას ვერ ვიტყვი და აი შევით გამჩნევთ რომ მოდის. დედალამაზიშვილების ოჯახი ერთ-ერთი პირველია, ვინც უცნობი არსება პირველმა მათსავე ეზოში ნახეს. ოჯახის დიასახლისის თქმით, საქონლის სადგომის სახურავზე შავებში ჩაცმული მამაკაცი იდგა, რომელიც უცნაურ ხმებს გამოსცემდა. ოჯახის წევრებს უცნობი თავდაპირველად ქურდი ეგონათ, თუმცა სახლიდან ამ დრომდე არაფერი დაკარგულა. სახე ვერ გავარკვიე ვინ იყო და მაგას ვერ ვიტყვი, მაგრამ იყო ვინც იყო და გადახტა. ადამიანია თქვენ? კი, ადამიანია, ბიჭია, გამხდარი მაღალი ბიჭი. ხან ყმუის მგელივით, ხან ზოხასავით ღავის, ახლა მაგალითად რომ ვთქვათ მემელანდოს აი წარებთან მოვალბათ, მანქანაში ვზიურ ყარაულობ, რომ მეთქი იქნება და დავინახო ვინ არის. აქ მოვა და აქ დაიბღულებს ზოხაზავით, გამოვალ არც ზოხა არის, არაფერი არ არის. გონიათ რომ მელანდება, მაგრამ არ მელანდება, კაცი მარტო მელანდება. 50 კაცია ვნახავი. ადგილობრივ ხელისუფლებაში ამბობენ, რომ მათ მსგავსი ფაქტის შესახებ ოფიციალური ინფორმაცია ამ დრომდე არ მიუღიათ. მითია თუ რეალობა სოფლებში უცნობი ადამიანის არსებობა ჯერჯერობით უცნობია. მოსახლეობა დახმარებას შესაბამის სამსახურებს თხოვს.